ვიკა კალანდიას რუბრიკის ჯერიც დადგა. ამჯერად არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ქალი არის მისი სტუმარი, მხატვარი მარიამ ფრიდონიშვილი. ის ალბათ გახსოვთ ციხისშვილებიდან, არაჩვეულებრივად ცეკვავდა, ახლაც ცეკვავს, უბრალოდ აღარ არის ამანსაბში. და რატომ არ არის, რა ხდება, რასაკეთებს დღეს მარიამ ფრიდონიშვილი, გაიცანეთ ვიკა კალანდიას რუბრიკაში. დღევანდელი ჩემი რუბრიკის სტუმარია ძალიან საინტერესო, ნიჭიერი და მომნუსხველი მარიამ ფრიდონიშვილი. სამხატვრო აკადემია დაამთავრე, მოდის დიზაინის ფაკულტეტი. თუმცა ახლა ყველაზე დიდ დროს ფერწერას უთმობ, ხო? კი, მე დავამთავრე ფაკულტეტი კოსტიუმზე, მოდის დიზაინზე. სამხატვრო აკადემიაში მე ფერწერას არ უთმობ ახლა მხოლოდ დროს. მე უთმობ 5 წლიდან. ცეკვის პერიოდშიც მე სუხატავდი ესე, მაგრამ მე მომიწია არჩევანის გაკეთება და ეხლა უბრალოდ მიწევს უფრო მეტი დროის დათმობა, ასე ვთქვათ. და როდის მეხდი, რომ ეს საქმე შენი პროფესია უნდა გამხდარიყო? არ მაგას. არ მიხდარვარ, იმიტომ რომ мама გაფრინდა, იყო ვიყავი 5 წლის თუ 6 წლის მახსოვს და გამებარა. თვითონ მოცეკვავე არის ყოფილი ისიც და რომ გაფრინდა უბრალოდ ვერ საუბრობდი 2 წელიწადი. ანუ ეს ტელეფონზე ვერ ველაპარაკებოდი. დავიწყე ყოველდღიური საქმის აღწერა, ასე ვთქვათ. და მაშინ დაიწყო უბრალოდ დამოკიდებულება ეს ჩემი ფერთან და სახვით ამბებში. შემდეგი ამბავი იყო უკვე მე საბარეტო სკოლაში ვწავლობ. ყველა ელოდებ რომ მე და მომავალი ლინოანეში ანანიაში გავხვდები, მაგრამ რა თქმა უნდა ეს მე ჩემში არისო. რატო არ გაინტერესებდა? იცით რა, დედამაც საბარეტო სკოლა დაამთავრა, ბაბუამაც, მამაჩემაც. პირდაპირ ვთქვა ხო ესე და ალბათ ჩემ სულში ეს ყველაფერი არისო, მაგრამ მე ძალიან გამიმართლა. ვარ 15 წლის. ფანტასტიკური მასწავლებელი იყო მაშინ დღევანდელი ჩემი გობარი არის ლეუკა ჯინჭარაული. მსახიობის ოსტატობის გაკვეთილზე უბრალოდ დავხატა. და მაშინ მითხრა რომ შენი მიმართულება იქნება სამხატვრო აკადემიისკენ იყოს. რუსთაველის მეტროდან ტაქსი ავიყვანე, გრიბადოვზე ავედი ტაქსით. ხო წარმოგიდგენთ, რამდენად არ ვიცოდი მე სად იყო სამხატვრო აკადემია. ჩაობარი დაფინანსები, დავამთავრე წარმატებით. მამას ვეტყვი მადლობას, რომ წავიდა, ეხა იმიტომ რომ მე ალბათ ხატოს ეს შეიძლება არც დამეწყო. თუმცა ახლა იმ საქმეს აკეთებ, რაც ყველაზე ძალიან მოგწონს. კი, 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 კი და ამას ვაკეთებდი იმ პერიოდში, როცა ძალიან დაკავებული ვიყავი. თუნდაც ციხისშვილებში. როდის და როგორ გაჩნდა შენ ცხოვრებაში ჩვენთვის ყოველთვის ძალიან საამაყო ქართული ნაციონალური ბალეტის უხეშველები? ჩემ ცხოვრებაში გაჩნდა იქ, რომ სანამ დავიბადებოდი, საერთოდ ქართული ცეკვა. დედაც ეკვავდა? კი, იმიტომ რომ დედას და მამაც მოცეკვავები არიან და დედა ჩემს არ დაეზარა, რომ 4 წელი სტუდიაში ყოფილიყავი, ბოლომდე რომ არ ეთქვა, რომ ეს დედამისის გადაყვანილი შვილია, როგორც ხდება ხოლმე. დამამთავრებინა ეს სტუდია. მე დამამთავრებინეს და პირველი კონცერტი იყო დედასთან ერთად. შემდეგ რადგან მე საბალეტო სკოლა დამთავრებული მქონდა, ამ სკოლამ ხელი შემიწყო იმაში, რომ ეს რამე შეიძლება რადგან ეს მოდერ ბალეტის, ფოლკი, ჯაზი, ყველაფერი ეს ერთად არის. მეც ამიყვანეს. აქედან დაიწყო ჩემი ურთიერთობა სუფიშვილებში. ყველაზე მეტად რა მოგწონდა იქ, ან რას ნიშნავს იყო ამ დიდი ოჯახის წევრი და რატო დასრულდა? ერთხელ ფანტასტიკური კითხვა დამისვა ხალბატონმა ნინომ. ვიყავით უკრაინაში, ომი მომხდარი იყო უკვე 1 წლის. მოლბერტები და რაღაცა ჩამოვიტანე უკრაინიდან და შენო მარიამ, ხატვა გიყვარსო უფრო თუ ცეკვა გიყვარსო? და მახსოვს შენ პასუხი, რომ ამ ეტაპზე ორივეს ვახერხებთქო. და მოვიდა შემდეგ პერიოდი, რომ უბრალოდ უნდა ამერჩია ერთ-ერთი. და მე არავირჩი, ანუ უმადური ადამიანი არ ვარ. მაგრამ ჩემ თავთან, როცა ჩემი მენტალური და სულიერი სხეული ახლოს არის, ერთმანეთთან არის ხატვის დროს. უფრო მეტად აქეთ. ხატო არჩი. ხო.
ანინოს და ილიკოს ინიციატივით და სურვილით ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტულ პროექტში ტრანსფორმაცია შენ მიერ შექმნილი თავსაბურავები თიცეკვეთ. როგორ შეიქმნა ეს თავსაბურავები და რატომ ანაპანა? სუხიშვილებში გაშდა ეს იდეა, იმიტომ რომ მე უკვე ეს თავსაბურავი მქონდა, თავზე მეფარაღონდეს არ იყო გაყიდვაში მაშინ, მაგრამ თვითონ ანაპანას იდეა გაშდა ლეგენდიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ანაპანა არის შვენიერების ქალღმერთის შთამომავლებს აფარიათ. ლეგენდის თანახმად, რომ თქვა ეს. ასევე შვენიერი ქალბატონი ვნახეთ, გოგო ალბათ, მაშინ, როცა ძალიან პატარა ვიყავი ზღვის სანაპიროზე, რომელსაც თავზე ჰქონდა უბრალოდ დახვეული შარფი და მივბაძე. მივფაძე ისე, რომ ეს ზაფხული რომ დამთავრდა და ზღვიდა რომ თბილისში ჩამოვედი, რეპეტიციებზეც კი გავედი თავზე დახვეული. მაგრამ რეპეტიციების დროს ეს დახვეული უბრალოდ შარფი კი მძვრებოდა თავიდან და დავიწყე ჩამაგრება ლენტებით. და საბოლოოდ მივედით ინფორმამდე დღესდღეობით როგორც არის. კონი ძალიან სწორად არის იმ ლეგენდასთან, რომ შვენიერების ქალღმერთის შთამომავლებს აქვთ ღვთიური შარავანდედი თავზე და ადამიანები, რომ არ დაბრმავდნენ, არ დახამდნენ, ჭირდებათ მათ თავსაბურავი თავზე და ეს ერთმა თითო-თითო ლენტით შექმნა თავსაბურავი და თვითონ ამ შვენიერების ქალღმერთის საპატივცემულოდ დაარქვა ეს სახელი ანაპანა. როცა ტრანსფორმაცია კეთდებოდა, ეს არ გაკეთდა ერთი კვირით ადრე. ეს ვიყავით ბულგარეთში მახსოვს და ერთ-ერთ მიღებაზე ელიკო მეუბნება, რომ იცი როგორც მოძრავ, უბრალოდ იმოძრავე და მე ამაზე ამ ყველაფერს გამოვიყენებ. The gods will offer you chances. Know them. Take them. თუ მახსენდება რამე სუხიშვილებში ძალიან ბედნიერად მახსენდება, როცა ცეკვავდი ქართულს და ცეკვავდი ამ ტრანსფორმაციას, რომ ეს ჩემთვის დადგმული არ ყოფილა. და თან კიდე პლუს ხელი შემიწყეს. ხელი იმდენად შემიწყეს, რომ თან რომ აი ეს თავსაბურავები კვე წლების მანძილზე რომ ამდენი მეკეთა, რატომაც არა მარიამოდი, ცადოთ ეს ერთად. და ცადეთ. კოსტიმების მხატვარიც ხარ და მუშაობ სხვადასხვა ფილმებზე, სერიალებზე. თულია მოარგო ადამიანის კოსტიუმი ისე, რომ თავდეს კმაყოფილი იყოს, რეჟისორის კმაყოფილი იყოს და ასევე შენს მოგწონდეს. ძალიან რთულია. 10-ვალიანი სისტემით კოსტიუმის მხატვრობას მივცემდი ერთ ნახევარ ქულას. არ ვარ ჯგუფური, ჯგუფში მომუშავე ადამიანი. ეს არის ჩემი პრობლემა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მე შემიძლია მოვარგო ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ რამე, მაგრამ როცა შენ მუშაობ ჯგუფში, რაღაცა კონკრეტულ თუნდაც რეჟისორს ფანტასტიკურ შერჩეულ პროექტზე, აი ჩემი ეგოიზმი მაინც სადღაც მაგდებს იქით და სიამოვნებას ვეღარ ვიღებ. მე მინდა შემოგთავაზო ახლა, რომ წავიდეთ საციგურაო მოედანზე და იქ ჩავწეროთ ბლიც კითხვები. და ვიცი რომ ბავშვობაში დადიოდი ციგურებზე, ხო? არასდროს ინფორმაცია მაქვს, რა თქმა უნდა, ბევრი ეგეთი ინფორმაცია, რომ მე ვიპარებოდი ბავშვობაში. საბალეტო სკოლიდან გამოპარვა არ არის უბრალოდ სკოლიდან გამოპარვა. ეგ არის ჩვეულებრივი ერთკვირიანი გეგმა, თუ როგორ ვისად უნდა რაღაცა ქნას, რომ შენ იქიდან გამოხვიდე. დღემდე ესე არის, იმიტომ რომ ეს არ ვიცი რაღაც დაწესებულება ეგეთი, საიდან ძალიან რთულია გამოსვლა. რუსთაველზე იყო ეს მოედანი და იქ ვიკა იყო. ანუ მე არ დავდიოდი ნამდვილად ამ ყველაფერზე, უბრალოდ ვიპარებოდი სკოლიდან. კარგი, მაშინ წავიდეთ ახლა, შენ გაიხსენებ და მეც ვეცდები, რომ დავდგე ციგურებს. მგონია, რომ კარგად დავდგე. რაზე ოცნებობდი ბავშვობაში? რასაც ახლა ვაკეთებ პრინციპში, ამ წუთას, ანუ რეალურ მიზნებზე ოცნებობდი. შენი აზრით ყველაზე მაგრად ვინც ეკვავს? დედაჩემ. დედაჩემ.
შეიძლება მისაღები ვიყო, მაგრამ ანუ არ მაქვს ეს კულტურა, კომუნიკაცია არ შემილია, რაღაცა ეტაპი შეა. კომუნიკაბელური იქნებოდე. და პლუს ენების ნიჭი რომ მქონდეს ალბათ. გადა მეორე დედამიწას გავაჩენ თითქო ამბობ. ვერ სიტყვა საკუთარი თავისგან. ძალიან. მაგრამ ეს ძალიან არის საკვარის, იმიტომ რომ მე უფრო მეტის მოთხოვნა შემიძლია და ეს არის მინიმუმი. არაზრს არ ხარ კმაყოფილი. მოგატყუებ რომ გითხრა არ ვარ კმაყოფილი თქო, იმიტომ რომ ანუ ანაპანას რა უყურებ, მგონია რომ აი ეხ ანუ არ მეშინია სიკვდილის, მაგას ვამბობ, ეხა რომ რაღაცა არ ვიცი მოხდა ეს, ანაპანა გავაკეთე. კიდე სამი ახალი ქუდის იდეა მაქვს და ხო ეს მაქვს, ეს შეიძლება მაქვს. რომელ მუსიკაზე გიყვარს ცეკვა? კლასიკური ქართული. მაგდროს რა ხდება გონებაში, იცი რა, აი მთელი ისტორია და ყველაფერი მაგსენდა მამის, აი ბოლომდე აი ეს ჩემთვის საყვარელი ლიტერატურული გმირი, ან რომელი ლიტერატურული გმირი? ნესტანდარეჯანი. შენთვის ყველაზე საინტერესო. ნესტანდარეჯანი. აჰა. კი. მის ადგილზე რა უყოფილია? ან შენთვის ყველაზე საინტერესო პერსონაჟია. როგორ მოგიქცეოდი? მე თვითონ ახლოს არის ის, ნესტანდარეჯანი. ბეხვის ყავის მიტა. აა, რომელ მსახიობს ან არტისტს მოარგებდი შენ სანაპანას დიდი სიამოვნებით? არ აქვს მნიშვნელობა კაცი. ვის მოარგებდი? ვის მოარგებდი, ხა. ლივ ტაილერს. ხა, ანუ ინტერ მე გიშტებ ბეშტების ცანებელზე, ანუ ეხაც 10-ადზე აქამდე რომ ვიძინებდი ერთი კვირა, ვეღარ ვიძინებ, იმიტომ რომ ამ ფილმს ბევრჯერ ვუყურებ, იმიტომ რომ სიამოვნებ და რეაბილიტაცია ჩემთვის. ციგნი რომელიც ბოლოს წაიკითხე? გუში. ხა, რა? გუში. ვარჯიშის დროს, ოღონ მუხერხულია ალბათ რა. ვითხარი, ხა. რაღაცა მანქანა მაქვს, რაზეც დავიწყე, ხა, იმიტომ რომ ბევრი კილო მაქვს მომატებული. და დავიწყე რაღაცნაირი ვარჯიში, ხო იცი? ესეთი აერობიკული. და რამიდან წინ მართლა ვფიქრს ყავსანებიდებს და აი ეს არის რაც მაქვს მწვანე, ესე დიდი ციგნი არის და კითხულობ. დავიცავი დიპლომი ვფიქრს ყავსანზე, როცა გავაკეთე სადიპლომო ნამუშევარი არგანი, რომელიც ძალაუფლებას და კვერცხნიშნავს და არის ხუთი ქალის ხასიათზე ვფიქრს ყავსნიდან და ამის ბევრი ვარიანტი ვნახე. ბევრნაირად არ ვიცი, ანუ ეوامბრალი. პირველად კითხულობ, ხა, გუშინ წაგვითა პირველად. აი შეგვიძლია მაგრამ მართლა. ა შეგიძლია ჩამომითვალოს სამი რამე რის გამოს ყოველ ფელოგინიდან ტკები. რო ვიყვიძებ ფანტასტიკური ხედი მაგ ჩემ ფანჯრიდან, უბრალოდ ხე ჩანს. არაფერი რაღაც განსაკუთრებული. ჩიტის გადაფრენა ხიდან, ეს ჩემთვის ისაა, რომ უფალო მადლობა, რომ მე დღეს გავიყვიძე. ყოველთვის მახსენდება რა საქმე უნდა გავაკეთო და ეგეთი საქმე სამი მაინც მაქვს უკვე რო ჩამოთვალო რომ ეს საქმე გამაჩნია და ყველაზე მთავარი მადლობის თქმა შემიძლია ყოველი დღისთვის. საოცრებების გჯერა? სულ საოცრებია სასწაულების და ანუ საერთოდ მჯერა არა მაგით ცხოვრობ. რო ეს სუ ხდება, ყოველდღიურად ხდება. სადა როგორ წარმოგიდგენია შენი თავი 20 წლის შემდეგ? 20 წლის მერე ჩემი თავი წარმომიდგენია 10 ჯერ უფრო წარმატებული, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია, იმიტომ რომ მიყვარს ეს ჩემი საქმე. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესოდ გავატარე ეს დრო შენთან ერთად. დარწმუნებული ვარ, რომ შენი ყველა სურვილი და ოცნება ასრულდება. კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენთან ერთად რომ იყავი. მოდი დავემშვიდობოთ ჩემს მაყურებელს. მე კი შეგხვდებით კვირას.